25 ნოემბერს DK Capital-ის გენერალური დირექტორის სამოტივაციო სპიკერის დავით კენჭაძის საჯარო ლექცია გამართა თემაზე, როგორ დაიწყო სამსახური და შექმნა წარმატებული კარიერა. დავით კენჭაძემ აუდიტორიას საკუთარი პროფესიული გამოცდილება გაუზიარა და ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრა, როგორიცაა უნივერსიტეტში მიღებული განათლების მნიშვნელობა, CV-სა და სამოტივაციო წერილის ეფექტურად შედგენის საშუალებები, წარმატებული გასაუბრების წესები, ბაზარზე ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები, წარმატებული კარიერული განვითარების აუცილებელი პირობები და სხვა. საჯარო ლექციის მეორე ნაწილი კი კითხვა-პასუხის რეჟიმით წარიმართა. ღონისძიება კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის კარიერული განვითარების სამსახურის ორგანიზებით გაიმართა. პირველ რიგში, დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მიხარია, რომ ესეთი ორგანიზებულები და ძალიან განსხვავებული უნივერსიტეტი ხართ სხვებისგან, იმიტომ რომ ძალიან ყველაფერი ძალიან მაღალ დონეზე იყო ჩატარებული და თვითონაც ბავშვები არიან ძალიან მაღალი დონის მომზადების ძალიან საინტერესო შეკითხვები ჰქონდათ იმ თემებთან დაკავშირებით, რა თემებზე ჩვენ ვისაუბრეთ. ნუ რა იყო ეს თემები, ეს იყო ის, როგორ უნდა მივახციოთ ცხოვრებაში წარმატებას, როგორ მოვიძიოთ სამსახური, როგორ ვიყოთ ეფექტურები სამსახურში და ზოგადად როგორ მივახციოთ იმას ცხოვრებაში, რაც ჩვენ გვინდა. ლექცია ჩატარდა საკმაოდ აქტუალურ თემაზე, დღევანდელ რეალობაში როგორ დავსაქმდეთ და როგორ ვიყოთ წარმატებული, როგორ ავიწყოთ კარიერა. გამომსვლელი იყო საკმაოდ ეფექტური, მოტივირებული იმისთვის, რომ ჩვენთვისაც გადმოეცეს მოტივაცია და ბუნებრივია ჩვენ მის რჩევებს გავითვალისწინებთ. და საქმების პროცესში.